მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე და თქვენს წინაშია სალვადორ დალის ტარო და ვისაუბრებთ თქვენს ჩანაფიქრებზე და მათი ასრულების პერსპექტივაზე, თქვენს წარსულზე, აწყოზე და მომავალზე. ნახოთ, შევეკითხოთ სალვადორ დალის აი ამ შესანიშნავ ტაროს დასტას, შევეკითხოთ. Da, რა პასუხები ექნება თქვენთვის, ნახოთ აბა. Შევეკითხოთ თქვენს წარსულზე, აწყოზე, მომავალზე, თქვენს ჩანაფიქრზე. Და სათაურიც იქნება ასეთი: წარსული, აწყო, მომავალი, თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. Როგორ ხედავთ თქვენ? Სალვადორ დალის ტარო, როგორ ხედავთ? Minda aghnisno rom Salvador Dali tsnobili mkhatvari iqo, surrealisti. Da sruli ateisti iqo, mas arsanda gmertis, magram saotsaria rom ai am dastashi upali Ieso Kriste aris tsarmodgenili, rogorts mogitsodebt ai im gamosakhulebebit, titun mkhatvari shemokvedi Salvadori. Მოგიწოდებთ რომ იყოთ გაფრთხილებული, იყოთ მორწმუნე და იყოთ ღვთის მოშიში, თუ როგორ გითხრათ, არის ასეთი არგანები და რომ იწამოთ ღმერთი. Საოცარია რა, თვითონ ადამიანი, რომელიც იყო ათეისტი, სხვებს მოუწოდებს რომ იყვნენ ღვთის მოშიშები. Მოდით კარგით შევხედოთ. Ესე იგი პირველი, ეს არის მთავარი ასპექტი. Თავად თქვენ ხედავთ, როგორ ხედავთ თქვენ? თქვენი დარდები რა ხდება? თქვენი დარდები ჩანს აქ, რომ როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, შებოჭილობა ჩანს ყოველი მხრიდან, ჩაკეტილობა, ბლოკადა, უიმედობა. რატომ? სანამ ცოცხლები ვართ, ჩემო კარგო, ყოველთვის არის შანსი, რომ თავი დავაღწიოთ რაღაც სას. ყოველთვის არის შანსი, იმიტომ რომ ამისთვის ადამიანს ღმერთმა მისცა ჭკუა, გონება, მხედველობა, სმენა, ორი ხელი, ორი ფეხი, უნარები, გონება, აზროვნება და მეტი რა ქნას სამყარომ, ხო? ამიტომ ეს ჩვენზეა უკვე დამოკიდებული, ყოველთვის არის გამოსავალი, რა თქმა უნდა არის გამოსავალი. აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები. თქვენ, რომელიც ფიქრობთ, რომ ეს არის შეუძლებელი თქვენთვის, თქვენ უნდა ესე იგი ცდებით რა, მოკლედ ამის თქმა მინდა. მთავარია აქტივობა, მთავარია იაქტიურად აქტივობაში გადავიდეს თქვენი პასიურობა. ხომ გესმით? აქტიურობაში გადავიდეს პასიურობა და თქვენ დაინახავთ გამოსავალს, გზას. თქვენ რომელიც დაბნეული ხართ, აი ნახეთ როგორ დაბურულ ტყეში მიდის ის კაცი, დაბნეულობა და თქვენ ვერ ამჩნევთ გამოსავალს. ეჭიდებით რაღაც აბსურდულს, ეჭიდებით რაღაც ხავს, ასე ვთქვათ. ხავს კი არ უნდა მოეჭიდოთ, არამედ რეალური გზები უნდა დასახოთ და აუცილებლად ნახავთ თქვენ ამ გზას. აუცილებლად. აბა ვნახოთ, ესე იგი თქვენ ეხლა აი ამ გამოსავალს როგორ ნახულობთ. აბა ვნახოთ, შევხედოთ. ამოდის მზე, რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა, ეს იქნება მეორედ დაბადება, მინდა გითხრათ. მეორედ დაბადება, რომელსაც რაღაცომღაც აი ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, იცით? რაღაცა დიდი განსაცდელის მერე თითქოს ახალი ცხოვრება, ახალი ეტაპი, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი ციკლი. Და ვნახოთ აბა ეს ახალი ციკლი როგორი იქნება. Ანუ ჯერ მოდით, ესე იგი ეს იყო აწყო, რასაც თქვენ ეხლა განიცდით. ეხლა შევხედოთ წარსულს. წარსული. აქ ჩანს წარსული ადამიანი, რომელსაც აქვს ორი არჩევანი. ორ არჩევანზე ვერ გაუკეთებია, რომელს გაყვეს, რომელი ერთს ეყრდნობა, ერთს და მეორე კი რჩება ისე. როიტყვენ აი გაუთვალისწინებელი. თითქოს იცით რა არის თქვენს თავში? ძალიან ისეთი აზრებია, დაბნეულობა, დაბურულობა, აი რაღაც აი ესეთი. აბა ვნახოთ, შევხედოთ. თან ამავე დროს თითქოს მომავლის შიშიც.
ეს რა ეს არის შვიდიანის კვერთხები რატომ არის აქ კონფლიქტური სიტუაცია კონფლიქტური სიტუაცია როცა ადამიანები ერთმანეთს არ უთმობენ და აი ეს სიტუაცია რომელიც არის მოკლებული დათმობას მიტევებას სიყვარულს დაუთმეთ ერთმანეთი ადამიანებო დაუთმეთ დიალოგის გზით მოგვარდება ეს სიტუაცია დიალოგის გზით დაშოშმინდება თქვენი ეს სიტუაცია ასე რომ ეცადეთ რამენაირად გაუგოთ ერთმანეთს დასხდეთ ორივე მხარე შეიძლება რამდენიმე მხარე იყოს ადამიანების ჯგუფი ჩანს 1 2 3 4 4 ადამიანი შეიძლება მეტიც რომლებიც ცდილობენ რომ თავისი აზრი გაიტანონ თავისი აზრი შემოგახვიონ მაგრამ მოусმინეთ მათ მოусმინეთ ზრდილობიანად პატივიეცით მათ აზრს ხო შეიძლება რომ პატივისცეთ მათ აზრს ხო და აი ასე მოიქეცით და ნახოთ აბა მაინც რაზე გავლენას მოახდინეს ამ ადამიანება საუბრობ წარსულზე ეს რა არის ეს არის სამართლიანობის არგანი სამართალმა პურიჭამა კი ბატონო ძალიან კარგი რაც სულიერებასთან არის დაკავშირებული რაც უნდა მომხდარიყო თქვენს ცხოვრებაში თუმცა ვიღაცები დაზარალდნენ აი ამ ამბით ვიღაცები და მოხდა აღდგომა, რეაბილიტაცია, ფეხზე დადგომა. თქვენ გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან. გამოდიხართ სიტუაციიდან, თუმცა იყო მტკივნეული. თუმცა იყო მტკივნეული, ძალიან ცეთი განსაცდელი, ემოციები, ნერვიულობა, შეიძლება ცრემლიც. რთული სიტუაცია, წარსულში, რომელიც ნაწილობრივ მოდის აწყოშიც, მაგრამ აწყოში უკვე ჩანს, რომ თავს აღწევთ. ეს მეორე დაბადება. მეორე დაბადების ტოლფასია, ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. თქვენ გამოდიხართ აი ამ სტაგნაციის პერიოდიდან, როცა ადამიანი ვერ ფიქრობს, არ მოდის არანაირი რჩევა სამყაროდან, არავისგან, ვერც ინტუიცია ვერ კარნახობთ, ვერაფერს, მაგრამ არის გამოსავალი, როგორც გითხარით, პოულობთ ამ გამოსავალს და აი ახალი ეტაპის იწყება თქვენ ცხოვრებაში. ეხლა ვნახოთ ჩვენ მომავალი. მომავალი, რა მოდის მომავლიდან? საინტერესოა, ხო? მომავლიდან თქვენ იმსახურებთ. ცხოვრება კიბია, სადაც არის დაღმართი, იქ არის აღმართიც და პირიქით, სადაც აღმართია, იქ დაღმართია. თქვენი ცხოვრება წარსულიდან მოდის, აწყო გამოიარეთ და მომავალი ვნახოთ ეხლა. მომავალი, საოცრება. საოცრება, დავითვალოთ ეხლა 1 2 3 4 5 6 7 8 9 9000. 9000. ეს არის მატერიალური კეთილდღეობა. აი რაღაცა გვირგვინს იდგათ თავზე, გამარჯვების ტოლფასი. ეს შეიძლება იყოს სასამართლოში გამარჯვება. ეს შეიძლება იყოს პირადულ ურთიერთობაში გამარჯვება. ეს შეიძლება იყოს ფინანსური გამარჯვება, ბიზნესში გამარჯვება. მოკლედ, მატერიალურ დონეზე გამარჯვება. მატერიალურ დონეზე. რაც მინდა გითხრათ, რომ დიდი აი შრომის, დიდი შრომის შედეგად არის მიღწეული, დიდი ნერვიულობის ფასად არის მიღწეული. დიდი ნერვიულობისა და შრომის ფასად არის მიღწეული და ვნახოთ ამ ეს თქვენი მატერიალური მდგომარეობა რას მოგიტანთ. ეს არის სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხი, ვინ არის ეს პიროვნება, ვინც თითქოს ზურგშექცევით დგას თქვენთან, ეხლა უკვე საუბარია პირად ურთიერთობაზე. ზურგშექცევით დგას თქვენთან, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, თქვენ კი გონიათ რომ ეს გადის, მაგრამ არა, სულაც არ ეს გაგვირდებათ თქვენ, თქვენს რეაქციებს, თან უნდა ამ სიტუაციაში ყოფნა, თან თითქოს გაჩვენებთ რომ არ უნდა, აი რაღაცა ისეთი. აბა ვნახოთ თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაერთო. ხო, აქ არის კონფლიქტური სიტუაცია, მოკლედ, თქვენ იმდენად გიმართებთ მატერიალურ კუთხით, მატერიალური მიმართულებით, მაგრამ პირად ურთიერთობას რა ვუთხრათ, რა ვუთხრათ კი არა და რა გავუკეთოთ, რომ აქ არის ცოტა დაულაგებელი სიტუაცია. დაულაგებელი სიტუაცია. მაგრამ რა არის იცით, ვისაც გასვლა უნდა ჩვენგან, გავუშვათ რა. გავუშვათ, იქნებ ის არ არის ჩვენი ბედი, გავუშვათ. სამყაროს ასე ნებავს, ის გვიფრთხილდება ჩვენ.
ვიღაცები გაყავს ჩვენი ცხოვრებიდან, ვიღაცები შემოდიან ჩვენ ცხოვრებაში. ვინ შემოდის, იმას დავაკვირდეთ, ნახოთ, შეიძლება ისიც უნდა გავიდეს და მოკლედ, რომ რაც ვინც არის თქვენი ბედი, ის დარჩება თქვენს გვერდით. Აი, ასე შევხედოთ ამ სიტუაციას. ვინც არის თქვენი ბედი, ის დარჩება თქვენს გვერდით. Აი, ესეთი იყო თქვენი პასუხი. Da, bolos, bolos șevekit hot, sami arcanis informațiit, tkveni momavali, tkveni ciana piktan dacă avșirebit rugor hedavs, Salvador Dalis, da sta, tkveni momavali, tkveni ciana piktan dacă avșirebit rugor hedavs, Salvador Dalis, daro. Tkveni ciana pikri, samo mavut, fortuna, amodis fortuna, bedi girimit. Teta, rasa saulia, rasa saulia, haha, vince clamismet, kveni ciana picri, asi procentit, asi procentit romas rudeba, aise, esarit kveni bedi, kveni bedi, port unat kvens interesebit trialeps, bedis borbali, kveni interesebit trialeps, akchans, zegi nahit, atiani monetebi, uzar mazari gamartleba, uzar mazarit armat eba. Uzarmazari. Akve unda gagaptkhilot. Im khela tsarmateba da im khela bednireba modis. Rom ptkhilat iqavit, chemu kargo, gatsonas sordit, miiget rogorc samqarosa madli. Madloba utkharit samqaros da amavetros ptkhilat iqavit. Tsqalkvesha dinebebi, sadats aris didi tsarmateba, ik aris tsqalkvesha dinebebits. Gaitvalisinet didi siptkhilit unda gaiarot ai es tsarmatebis gza. Ეცადეთ რომ ეს მიიღოთ სტაბილურ მდგომარეობაში გადააქციოთ აი ეს და არა ისე რომ მოვიდეს და მალევე წავიდეს არა სტაბილურად მიიღეთ ჩუმად ბევრი ლაპარაკის გარეშე ეს არის ღვთისმადლი არ გინდათ ბევრთან ამისი გაზიარება და ბევრთან ლაპარაკი რომ აი ესე ვარ ისე ვარ აი ესე წარმატებული ვარ ისა ესა ჩუმად გაატარეთ აი ეს თქვენი საქმე Da, ღვთის მიმართ მადლიერების გამოხატვა არ დაგავიწყდეთ. ღვთის მიმართ. Აი ასეთნაირად შემოკარგებო. Დასკრინეთ ეს ულამაზესი ორი არკანი სალვადორ დალის დასტიდან. Ამოვიდა ფორტუნა და ათიანის მონეტები. Დასკრინეთ და შეინახეთ შემოკარგებო ეს არის თქვენი პროგრამა, თქვენი გზამკვლევი მომავლისთვის. Didi madloba rom miqure, didi madloba rom iqavit chemtan ertat ai am shvenieri informatsiis gajgherebis momentshi. Imitor miqvars kholme rotsa karg informatsias vajgherep, ragatsnerat miqvars vigatsa rom ismes da tken vigatsa arkhart, tken khart zalyan bevrni. Tken khart zalyan bevrni da zalyan zalyan miqvarkhart. Vints itsers chems arkhs, vints khart chemtan chemim gamomtserebi qvelani zalyan miqvarkhart da didi madloba tken qvelas. Rom ismet, rom miqurebt qoveldghiurat. Visats mogesurebat taros gashla, shegizliat damirekot, damimesijot 599577343. Vimeoreb 599577343. Damireget WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Telegram-shi, Skype-shi, sadats gnebavt romeli aplikatsiats gindat. Damireget davtkvat dro saati, tkveni ve chartulobit, visaubrot tarosan ertat. Chven sami tkven მე და ტარო თქვენ შეგეკითხებით და უსვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. Მე ვიქნები როგორც შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. Ასე მუშაობს პერსონალურად გაშლის დროს ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა ქონოდეთ და სურვილები აღსრულებოდეთ. Ბედნიერი მომავალი თქვენ. Მომავალ შეხვედრამდე.